გამარჯობათ, თქვენ უსმენთ ჩოხატაურის ხმას, თამთა ცინცაძესთან ერთად. და რატო გადაწყვიტეთ დღევანდელ დღეს ბატონი იური სიხარულიძის შემოქმედებითი საღამოს მოწყობა? ჩვენ ვართ ჩოხატაურის ნიკო ბერძენიშვილის სახელობის მხარეთმცოდნეობის მუზეუმში და იმდენად დაკავშირებულია მუზეუმი ნიკო ბერძენიშვილი და იური სიხარულიძე ერთმანეთთან, რომ გამორიცხულია ეს სამი ადამიანი, ეს სამი სტრუქტურა ერთმანეთთან დააკავშირო. ნიკო ბერძენიშვილი, რომლის მოწაფეც იყო იური სიხარულიძე და მუზეუმი, რომელიც იყო ორივე სიამაყე. ნიკო ბერძენიშვილთან ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის მუზეუმის დაარსებაში და შემდგომ გაფართოებაში იური სიხარულიძეს. პირადი ნაცნობობა ჰქონდათ ბატონი იური სიხარულიძესთან? საბედნიეროდ, როდესაც მუზეუმში დავინიშნე, იური სიხარულიძე გავიცა. ეს არ იყო პატარა ადამიანი, ეს იყო უდიდესი ადამიანი. მე არ ვიცი რამხელა სიყვარულის მატარებელი, ცოდნის მატარებელი, ნებისმიერ დროს, ნებისმიერ საკითხზე დაგერეკა იური სიხარულიძესთან და პასუხს გაცემდა, ამომწურავ პასუხს გაცემდა, ყველაფერზე გზაზე გაყენებდა, გაყვალიანებდა, სიყვარულს გასწავლიდა, ერთგულებას გასწავლიდა, მეგობრობას გასწავლიდა, რა ვიცი, ყველაფერს გასწავლიდა. საინტერესო ადამიანი იყო. ან თქვენთან სტუმრად მოდიოდა ხოლმე მუზეუმში თუ არ ქონა? არა, არ გავიხსენებ და ვერ გავიხსენებ, ალბათ იური ჩამოსულიყო ჩოხატაურში და პირველი ფეხი შემოდგა მუზეუმში არ ყოფილიყო. მოვედი როგორ ხართ შვილო, ყველას მოიკითხავდა, ყველა თანამშრომლის ოჯახური მდგომარეობა იცოდა და ყველას ეკითხებოდა როგორ იყო ოჯახში, რას შვილები როგორ ყავდა და ყველაფერს კითხულობდა, ყველაფერი აინტერესებდა, ყველაფერი იცოდა. დიდი სიყვარულის მატარებელი ადამიანი იყო. და თქვენი აზრით რატომ არის მნიშვნელოვანი ის, რომ ჩვენმა მომავალმა თაობებმა იცოდნენ ბატონი იურის შესახებ ინფორმაცია და ამაყობდნენ ასეთი პიროვნებით? იური იყო ჩოხატაურში დაბადებული და გაზრდილი ადამიანი და სამშობლოს სიყვარული აქედან, ჩოხატაურიდან ისწავლა მან, იმ ფუძიდან და იმ კერიდან ისწავლა, სადაც დაიბადა და გაიზარდა და ჩვენც ჩოხატაურელებმა უნდა ვისწავლოთ აქედან, ჩოხატაური უნდა დავაფასოთ, იმიტომ რომ დედამიწაზე საქართველოსნაირი არის და საქართველოში ჩოხატაურისნაირი. და აი ამიტომ. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და ბევრ უფრო მეტ საინტერესო პროექტებს. დიდი მადლობა თქვენ. ახლა ჩვენი სოფლის პირველ ბიბლიოთეკაში, პელაგია შარიშიძეზე მოვიყვანთ. ეს ქალბატონი ნიკოლოზ ბერძენიშვილის დედა გახდა. 17 წლის ქალიშვილი, ზემოური გურული აზნაურის შვილი იყო, როდესაც ბედმა თავის საქმე სასულიერო წოდების პირს, ალექსანდრე სიმონიძე ბერძენიშვილს შეახვეწა. შარაშიძე ერთ ცოტა კი გაუჭირდათ ღვთის შთამომავლისთვის ქალის მიცემა, მაგრამ ბოლოს მაინც ალექსანდრე ბერძენიშვილმა გაიმარჯვა და 1874 წელს ქორწინება შედგა. იმ დროს 24 წლის ალექსანდრე ჯერ კიდევ მამისეურ სახლში ცხოვრობდა, თავისი სოფლის დასაწყისში, რომელსაც საყადრის ყელი ერქვა. ძმები ანტონი და ექვთიმე უკვე გასული იყვნენ საზღვაო სახლიდან, მაგრამ აზნაურის სასულს მაინც ემიწროვებოდა ეს შუა ცეცხლის ძველებული სახლი და ისიც ცალკე ცხოვრებას ესწრაფებოდა. ალექსანდრე და პელაგიამ საცხოვრებლად მდინარე ლაპრნას მარჯვენა სანაპიროზე ნაშენი სუბანი აირჩიეს. სახლი რომ აშენდა, პირველი შვილი უკვე ჰყავდა, არსენი, რომელიც მალევე გარდაიცვალა. ამის შემდეგ კიდევ სამი შვილი აღზარდეს: ნესტორი, არასკევა და კონსტანტინე. ბერძენიშვილების ოჯახისთვის განსაკუთრებით მძიმე პერიოდი აღმოჩნდა 1890 წელი. გარდაიცვალა ალექსანდრე ბერძენიშვილი, ოჯახის მამა, ხოლო ორიოდე თვის შემდეგ, 28 დეკემბერს, გაჩნდა ვაჟი, ნიკოლოზი, რომელიც შემდეგ ქართული საისტორიო მწერლობის მამათმთავრად იქცა. ქმრის ნაადრევი გარდაცვალების შემდეგ ოჯახის გაძღოლის მთელი სიმძიმე მის ქვრივ დააწვა მხრებზე, მაგრამ არ გატეხილა და თავისი შვილების საარაკო წარმატებასაც მოესწრო. 1893 წელს სოფელში სკოლა გაიხსნა ანტონ ბერძენიშვილის სახლში. სტუმრები და გულშემატკივრები მრავლად იყვნენ. აქვე იყო პელაგია შარაშიძეც. სკოლამ ბევრი შემოწირულობა და საჩუქარი მიიღო, უმეტესწილად წიგნები. სწორედ მაშინ გაჩნდა აზრი, რომ სკოლაში ბიბლიოთეკა მოწყობილიყო და ეს საქმე ქალბატონ პელაგია შარაშიძეს მიაგეს. ამაზე არ მიფიქრია, თქვა მან, მაგრამ თუ მართლაც ასე საჭირო გახლავართ, მზად ვარ ჩავდე ახალგაზრდობის სამსახურშიო. სულ რამდენიმე თვე დაჰყო მას სკოლაში ბიბლიოთეკარად, მაგრამ ისე გონიერად და ნაყოფიერად იღვაწა, რომ სამაგალითო მოღვაწის სახელი დაიმკვიდრა. ქალბატონი პელაგია შარაშიძე დიდად კმაყოფილი იყო მოსწავლეებთან მუშაობით და მალე მასთან გაშორებას არც კი ისურვებდა, მაგრამ უმცროსი ვაჟის, ნიკოლოზის ფეხის სნეულება ამის საშუალებას აღარ აძლევდა. გარდაიცვალა 1945 წელს, დაკრძალულია თბილისში. იმ დროს, როდესაც კურორტი გახმარება წყინავდა, გოგოლესუმნის მოწინავე შვილებმა, ილია ბერძენიშვილმა და კონსტანტინე სიხარულიძემ, ნიგოეთის ერთ-ერთ მთაზე, წინთაგვარზე შექმნეს მცირე აგარაკი და იქ გაატარეს ერთი ცხელი ზაფხული. ეს ჩემს დაბადებამდე იყო, მაგრამ როგორც კი ეს საინტერესო ამბავი გავიგე, ასეთი იმუნარევი ლექსი შევქმნი. იგონებს ბატონი ილია სიხარულიძე. იური სიხარულიძე. ბახმაროს მზე ჩასვლას ელტბინი წინთაგვარის ამოდის, ნიგოეთის მთათა მზეა სხვა რიგის და სხვა მოდის. ამ მზე შექმნა აგარაკად ეს ლამაზი ძველი გვარა ვერ ვინ წასვლის იმათ სახელს, ვინც ამისთვის ოქლი ღვარა. ბატონი იური სიხარულიძე საინტერესოდ მოგვითხრობს ნიკოლოზ ბერძენიშვილის პირველ სამეცნიერო დავალების შესახებ. როდესაც კაცი ციხის არში ვერ არის გარკვეული, რა უნდა გააწყოს იმან გუგი ციხის და კითხე მე, თუ არ მოინდომა და არ შეისწავლა ციხის ენა, ისე ვერაფერი გამოვა, მაგრამ ეს ენას ციხესთან ენერგიული ჭიდილის პროცესთან ასოცირდება და არა რუსთაველის გამზირზე სიარული, ამ ბიბლიოთეკაში ჯდომით. აქედან მოკიდებული ბატონი იური სიხარულიძე სწავლობდა და მოსწავლეებსაც ასწავლიდა ციხის ენას, მიწის ენას, ტაძრის ენას. იური სიხარულიძე იგონებს 1963 წელს ნიკოლოზ ბერძენიშვილი თბილისელ ისტორიკოსებთან ერთად სულად მყავდა მიწვეული ბათუმს. ჯერ კიდევ იქ მქონდა ოჯახი, სუფრის თამადა თავადკავშირი და ბატონი ლექსად ასეთი სადღეგრძელო უძღველი. შენ ფესმაგარი მუხა ხარ, ჭოროხი დაუდეგარი, ფაფარ აყრილი შავი ზღვა, სვირტზე და მშქეფარი, აზრის და ნიჭის ჩანჩქერი, კლდის ქიმზე გამოგხარ, ვეფხვი ქარავზე გამტო, ირემი ქასამკვირალი, ბახუშის და ესტაფეტა ხარ, გზები გიკვალავ შენ ძნელი, საისტორიო მწერლობის თამადა იყავ გრძელი. Oh, ჩემი სოფლისა და მიანე მომიყავი იმ ხალხის ისა და მის მოსჯარე, რომელიც ასე მიყვარდა, მაინც არ ვეპყრობოდი, მითიც საშუალება მიცემოდა, მაშინვე ჩემი სოფლისაკენ მივჩავდი. მოვაყიდებოდი სოფლის ცხოვრებას. ავყედი ყოველ შემთხვევაში იგონებდა ერთგან ჩვენი სახელოვანი თანამედროვე ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი იური ჩხაუს. იშვიათად თუ მოიძებნება მეცნიერი, რომელიც არ სიახლოვეს იყოს და საქმიანი ურთიერთობა ჰქონდეს მშობლიურ კუთხესთან, როგორც იური სიხარულიძე იყო. ცხადია, ამგვარი დამოკიდებულება სამკვიდროსადმი უყურადღებოდ არ უნდა დარჩენილიყო და ჩვენს მოღვაწესაც 1984 წელს დამსახურებულად მიენიჭა ჩოხატაურის საპატიო მოქალაქის წოდება. ჩვენ მისი მშობლიური გოგოლესუნის მკვიდრებს გვიამატება ეს ბუმბერაზი მეცნიერი. ამაყად დავაბიჯებთ მის ნაკვალევს, მისი ფესვებიდან ამოზრდილი ყლორტები. მადლობას ვუხდით ჩვენი სოფლის ლამაზი და საინტერესო ისტორიის შექმნისათვის. პირდებით ისე შევინახავთ ამ საამაყო ისტორიას, როგორც ბატონი იური სიხარულიძის ხსოვნა შეეფერება. მრავალჟამია იყოს მისი ხსენება. დაგვედებოდეს მისეული სიბრძნე, სიდარბაისლე და მოყვასი სიყვარული. დიდი მადლობა მინდა გუთხრა გოგოლოსოფლის სკოლას ყურადღებისთვის, იურისაც ეწამოჩინებისთვის. ბავშვებმა წარმოადგინეს იური სიხარულიძეს უდიდესი ნაშრომი აქვს სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ტოპონიმიკური რუკების შექმნაში. ის რუკების შექმნაშიც მონაწილეობდა, არა მარტო ტოპონიმებს აღწერდა, რუკების შექმნაშიც მონაწილეობდა. იური სიხარულიძე იყო ცნობილი მოქემაჭოლე. ის აზორერქო მაიშორთან მღეროდა, მამამისთან არტემთან მღეროდა და ამით ამაყობდა და ხშირად იგონებდა სხვათაშორის რომ ლექციაზე რო ვიყავი და ლექციას დავასრულებდიო, მერე ჩემ სტუდენტებს ვამღერებდიო და ლამის გამომრიცხებდა და მატყორბინეს პედაგოგებო, იმიტომ რომ ვამღერებდიო ბავშვებსო. იური ამბობდა და მინდა ერთი მისი მოგონება ბავშვებმა ისაუბრეს ეკლესიაზე და მინდა ვთქვა, რომ იური სინანულით ამბობდა, რომ ასე 7-8 წელს ვიქნებოდიო, როცაო ვთამაშობდითო სოფლის ცენტრშიო და უცებო რაღაცა დაგობული ხმა იყო და მოვტრიალით და ჩვენი სოფლის ეკლესია ჰაერში ავარდაო. ძალიან დიდი სინანულით აღწერდა მას და სხვათა შორისო იქო იყო ჩვენი სოფლის ხელმძღვანელი პირი და მერეო ამბობდა გარკვეული წლების შემდეგო ის ეზოში ყანას ამუშავებდა და მანქანა შემართილმა მანქანამ მოკლაო ამბობდა იური სიხარულიძე ამას ხშირად გულისტკივილით იგონებდა. ასევე გულისტკივილით იგონებდა, რომ ჩვენი ოჯახი მენშევიკები იყვნენ და დედაჩემი იყო ყაჭიაშვილის ქალი, ყაჭიაშვილები ცნობილი ბოლშევიკები იყო და როდესაც დედაჩემი მოუყვანიათ ოჯახშიო, ბებიაჩემსო ამ დანგრეული ეკლესიიდან მოპარული ხატები ჰქონდა წამოღებული და დაკიდულია ოთახშიო და ეს ქალბატონი რომ მოუყვანიათ იურის დედა ერთ-ერთ მაყარს უთქვია, რომ ეს რა ოჯახში გავათხოვეთო ქალიო, რამდენი ხატიაო და იარაღით ჩამოუგდია და აი ამას სულ მტკივნეულად განიცდიდა იური, რომ მის ოჯახში ხატი შეურაცხყვეს. როგორც აღნიშნეთ, იურის ძალიან უყვარდა ჩოხატაური, ჩოხატაულებისადმი დიდი სიყვარული ჰქონდა, მაგრამ ჩოხატაურელებიც თავის მხრივ რაღაცით გამოხატავდნენ მისდაბი პატივისცემას. მინდა წარმოგიდგინოთ და გაჩვენოთ, აი ჩვენი ჩოხატაურელი მხატვარის სოსო პაიჭაძის ნამუშევარია, მან დახატა იური სიხარულიძე, დადიოდა იურისთან ოჯახში, დახატა იური სიხარულიძე და საუბედურად კორონის გამო, კორონა დაემართა სოსოს და ვერ მოასწრო ჩვენთვის გამოეცა მისი ნამუშევარი და მისმა მეუღლემ სოსოს გარდაცვალების შემდეგ ბატონი იური გადმოგიგზავნა ამ და ყვავს სოსოს ნამუშევარი. ჩვენთან დარბაზში ზიან ხალხი, რომელიც პირადად იცნობდა იური სიხარულიძეს, ბატონო თემურ, გთხოვთ ოდნავ სიტყვა გაიხსენოთ იური თქვენთან შეხება გქონდა ვიცი. მოგესალმებით. უპირველესად ისეთი შთაბეჭდილება დამჩა დღეს, რომ მე იური სიხარულიძეს შევხვდი. მადლობა ამ შთაბეჭდილების შექმნისთვის თქვენ ამ დიდებულ საზოგადოებას. მადლობას ვუხდი განსაკუთრებით ამ ბავშვებს შესანიშნავი წარმომადგენლების გამართვისთვის. დიდ საქმეს აკეთებთ ალბათ. ახლა რაც შეეხება იურის და ჩემს ნაცნობობას. ეს ნაცნობობა დაიწყო ტელევიზიიდან, გურიის ტელევიზიიდან. მახსოვს მისი პირველი სტუმრობა, ეს იყო 1993 წელი. ფოლკლორზე მქონდა გადაცემა და როცა იური ესულა, ერთი იყო ჩანაფიქრი და დარჩა შემდეგ სხვა რაღაცა. ფაქტობრივად გადაცემა იურიმ დაიწყო. მივიღეთ სულ სხვა უნიკალური გაკვეთილი ჩატარებული ტელევიზიის საშუალებით. შემდეგ და შემდეგ ხედავდით გაზეთებში ერთმანეთს, ერთად მუშაობდით ქართულ გვარსახელებზე, ასეთი რუბრიკა ჰქონდა გაზეთში ალიონი და რაც რამდენი ერთი გადასცემა და რა იცი საოცარი, როგორ ასწრებდა ეს კაცი ამდენ საქმეს ერთდროულად. ფოლკლორი, ეთნოგრაფია, პოეზია, ისტორიული კვლევები, ადამიანებთან საოცარი დამოკიდებულება, ესე იგი, ახლა ჩემი პროფესიის ხალხი ცოტა სულწასული ხალხია და სხვას არ აცლიან საუბარს, მაგრამ როცა იურისთან საუბრობდი, საუბარს ვერ გააწყვეტინებდი, ისეთნაირად საუბრობდი და თუ როცა დამთავრდებოდა რჩებოდა დრო, შემდეგ საუბრობდი და არასოდეს ვთქვათ, გადაღლას არ გაგზნობინებდა რომ დაეღლებოდა. საოცარი სიტყვა გამოდიოდა ამ კაციდან და არ ვიცი როგორ კიდევ ერთხელ უნდა ერთ კაცში ამდენი დადებითი თვისება, ალბათ ეს იყო გამორჩეულთა შორის გამორჩეული კაცი. გული არ მოყვარდა ახლა და ჩემი ტეფამდე რომ გული იყო, მაგალითად ჩოხატაურებს როგორ უნდა უთხრა, მაგალითად ჩოხატაურები უნდა იცი. ჩემ საყვარელმა ხალხმა ვერ შეაძლია. დაჩუქელი კაცია მე. გამოხდით, მაგრამ ყოველთვის ვამბობ, რომ ჩოხატაური განმეორებელია ყოველთვის. სიხარულიძე, პირადად მე მაკავშირებს მასთან, რომ ასპირანტი ვიყავი ბატონ იურის, მასთან ერთად მუშაობდი თემაზე გურიის გვიან შუა საუკუნეების გურიის ეპარქიები. ყოველთვის რაღაც განსაკუთრებულად გულშემატკივრობდა, როცა გამოცდებს ვაბარებდი, ჩემ გვერდით იყო და დავინახე როგორ დიდ პატივს სცემდნენ და უყვარდა და როგორ დაფასებული ადამიანი იყო ისტორიის ინსტიტუტში, როცა ის ჩემთან ერთად იყო. ჩვენ რამდენიმე პროექტიც ერთად განვახორციელებთ ბატონ იურისთან ერთად. მე თუ მუზეუმი შეეცდება და მის საღამოს მოამზადებს მას როგორც მეცნიერს, ისე ხო მაშინ შეამოვნებით ჩავერთვები, იმიტომ რომ მაქვს ერთი მისი ხელმძღვანელობით პატარა წიგნი, რომელშიც ერთი არის 10 ქონდა ისეთი, თავისი შვილი არის რედაქტორი იმ წიგნის, სადაც არის თავმოყრილი იურის სიხარულიძის შრომები, ჩემი ასე ვთქვათ, მის არქივში ვიმუშავე და მასთან ერთად გამოვეცით ეს წიგნი. ბატონი იური სიხარულიძე, როცა ჩოხატაურში ჩამოდიოდა, ის სტუმარი იყო ალეკო მასწავლებლის, ალეკო მასწავლებელი იყო მისი მასპინძელი ჩოხატაურში და აქ ათვებდა და ჩვენ იქ ხშირად ვიკრიბებოდით და ერთმანეთს ხვდებოდით და მე ბატონი ალეკოს მხრიდან გავიცანი ბატონი იური. შემდეგ ჩვენ გრიგოლ მეგრელიშვილის ჩოხატაურელი პოეტის მთის ნიავის ღონისძიება მოვამზადეთ ერთად, ბატონი იურიმ დამაკავშირა იგივე ფარულავასთან, იქ მოვიძიეთ, მომაწოდა მასალები და მის საფლავს მაშინ ბატონი ანტონი იყო საკრებულოს თავმჯდომარე, გრიგოლ მეგრელიშვილის საფლავი მაშინ გაკეთდა და შემდეგ დიდი ღონისძიება გავმართეთ ჩოხატაურში ხსოვნის საღამო და ამის შემდეგ ასე ვთქვათ, მეც და ჩემი მოსწავლეებიც ხშირად პატრონობთ გრიგოლ მეგრელიშვილის საფლავს. გურამ დოჩანაშვილი იყო ჩოხატაურში და მასთან ერთად იყო ბატონი იური სიხარულიძე, როგორც მემატიანე, რომელიც წერდა ამის შესახებ. ბატონი გურამი ერთი კვირა იყო ჩოხატაურში და მათ შორის იური სიხარულიძეც. ასევე გოძერძი ჩოხელი როცა მყავდა და მისი შემოქმედებითი საღამო იყო, მაშინაც ვბრძანდებოდა ჩოხატაურში იურის ერთად და ასეთი წიგნი მიჭირავს ახლა ხელში, რომელიც გამოვეცით ჩვენ. ეს წიგნი არის ისტორიული. მე როცა ვიყავი ბატონ გოძერძი ჩოხელთან სახლში, ეს იყო 90-იანი წლები და ძალიან ციოდა და ელექტროენერგია ჰქონდა გადმოყვანილი, პოლიციის სამართველო იყო მისი სახლის გვერდი და რა თქმა უნდა ახლა პოლიციამ ეს დენი ჩაუჭრა გოდერძის და მე შევედი მე და ნახე ეს როგორ წერდა, ხელთათმანები წერდა, სიცივე იყო, დამათმობელიც კი არ ჰქონდა და წამოვიღეთ ეს წიგნი, როგორც სხვა ის ჰქონდა ღრწა და ჩემს მეგობრებთან ერთად ბატონი ალეკო ციცინო კეკვაძე და ეს გამოვეცით ოზურგეთმა დაგვიბეჭდა 1000 ცალი, მე სკოლებში გავყიდეთ ლარად და ბატონი იურის იყო რედაქტორი. და ეს 1000 ლარი გავაგზავნეთ იქ თბილისში, რომ გამათრობელი და რაღაცები შეეძინა და წარწერით გამომატანა ეს წიგნი ბატონ იურისთან და ჩემთან არის ახლა ბატონო იური, ძალიან მიყვარხართ, მადლობა ყველაფრისთვის, თქვენი გოდერძი ჩოხელი, ეს არის 2002 წელი, შობსობა. და აი ბატონი გოდერძის სიტყვები არის, რომელიც ეკუთვნის ბატონ იურს, ძალიან დიდი გაოცდა მაშინ გაიცნო გურამ დოჩანაშვილი და ეს იცნობდნენ, იმიტომ რომ ორივე გურამიც ის იყო არქეოლოგი და დიდი ხნის ნაცნობობა ჰქონდათ, მაგრამ გოდერძი ჩოხელი და ბატონი იური ჩემი მეშვეობით შეხვდნენ ერთმანეთს და ძალიან დიდი ურთიერთობა ჩამოყალიბდა მათ შორის და გაოცდა გოდერძი ჩოხელი ბატონი იურის მიუწვდომელი უბრალოებით. მე აღვიცი ესეთი უშუალო, უბრალო, ლაღი, თავისუფალი ადამიანი, ცოცხალი რაღაცნაირი სათნოება და სიტყვა და სიყვარული ნებისმიერ ჩოხატაურელს ისე მოეფერებოდა და მოესიყვარულებოდა და დიახ, კი, და განსაკუთრებულად დიდი ამაგი აქვს ჩემზე, ჩემს პიროვნებაზე. მასთან ინტერვიუც გვაქვს მოზადებული, საკმაოდ უცელი და მე ვფიქრობ საინტერესო, გაზეთს უშვებით ასეთ ფიგურებს გადაფრენას, თამთა ჩანხუთელი იყო რედაქტორი ამ გაზეთის და თავად თამთა მოამზადა ეს ინტერვიუ ბატონ იურისთან ამ გაზეთში ინახება, ეს ძალიან საინტერესო და მრავალმხრივი არის ეს ინტერვიუ, სხვადასხვა შინაარსის კითხვები არის და სხვადასხვა წახნაგით გვაჩვენებს ბატონ იურის, ასე რომ როცა წავიკითხე ინტერნეტში გამოქვეყნდა რომ ბატონ იურის ხსოვნის საღამო იყო, ჩემი სურვილით მოვედი რაღაცნაირად რომ გამომეხატა ის სიყვარული და პატივიცემა და მინდა ეხლა ვთქვა აი ერთი რამ რომელიც ძალიან მტკენს გულს. როცა რამდენიმე მწერალი ჩემი ინიციატივით ჩოხატაურში ჩამოვიდა, მან მითხრა რომ შენ გავიწყდება რომ რაღაცა გამოხატო ჩემ, ეს ნამდვილად იყო, არ ვამატებ არაფერს, ხო იცით ხანდახან შინაურდელს არ აქვს შეტყობა და ძალიან მწყდება გული რომ ვერ მოვახერხე მისი საიუბილეო საღამო ჩამეტარებინა, ის ნამდვილად იმსახურებდა ამას და იქნებ გარდაცვალების შემდეგ მაინც მოვახერხო და ბოლოს დავასრულებ მამა თომას საქველმოქმედო ფონდი სულ ბოლოს მისი სიცოცხლის უკანასკნელ წლებში მერე რამდენიმე თვეში გარდაიცვალა, ვიყავით მასთან სტუმრად, უკვე იგი ძალიან შეუძლოთ იყო, მაგრამ ისეთი მეხსიერება ჰქონდა ბატონ ირაკლის უთხრა კუჭავას რომ მამიდა ასე შეეკითხა რაღაცები, თუმცა ბავშვობაში შეყვარებულები იყვნენ და ეს სიყვარული მაინც ხო იცი გაიხსენა. ძალიან საინტერესო იყო ეს შეხვედრა და რამდენიმე თვეში შემდეგ გარდაიცვალა. ეს მაინც მოვახერხეთ რომ ბოლო წლებში სიცოცხლის ვნახეთ, მაგრამ კარგი იყო რომ ეს იუბილე ჩოხატაურში ნამდვილად იყო საიუბილეო კაცი, ნამდვილად იმსახურებდა ამას. ზოგჯერ დიდება უფრო მეტია ვიდრე სახელი. არა, მხოლოდ ჩოხატაურში, ეს ქვეყანას უნდა აღენიშნა. ხო, ნუ ჩვენც რაღაცა ქონდა ეკუთვნოდა მგონი. და მანამდე მინდა გამოვხატო მადლიერება იმისთვის, რომ დღევანდელი დღე შედგა. და რა თქმა უნდა, იმედია, რომ უფრო მასშტაბური სახეც მიეცემა შემდეგში ბატონი იურის ხსოვნის საღამოს. რაც შეეხება ჩემს დამოკიდებულებას და ზოგადად ჩემს მეხსიერებაში როგორ არის ბატონი იურის ხსოვნა. მე უნდა შევაფასო ბავშვის თვალით, იმიტომ რომ მაინც პატარა ვიყავი, როდესაც ბატონი იური ჩვენთან ჩამოდიოდა და აი პირველ რიგში რა ემოციაც მქონდა ამ ადამიანის მიმართ, იყო რაღაცნაირად განსაკუთრებული მოკრძალება. სხვა არ მოიძებნებოდა ადამიანი, ვის მიმართაც აი ესეთი მოწიწება მქონდა. და შემოწმებდა თუ არა ფერს სახლში რაღაცნაირად განსაკუთრებული ატმოსფერო ისადგურებდა და ახლა ამ გადმოსახედიდან შეიძლება შევაფასო, რომ ეს იყო აბსოლუტურად თან აკადემიური ატმოსფერო და თან ძალიან იყო. და მაშინ უბრალოდ ვერ ხსნიდი რა იყო და რაღაცნაირად განსაკუთრებული და მომნუსხველი ძალა ჰქონდა ამ ადამიანს და ეს იყო ჩემთვის რაღაცა პატარა აღმოჩენასავით და ასევე რაც აი ვიზუალური მეხსიერებით შემიძლია ვთქვა, ჩემთვის რაღაცნაირად აი არქეტიპული სახე ჰქონდა როგორც ბაბუას და თან აი ჩემთვის აი ბაბუასავით შეიძლება არ იყო დავუშვათ, მაგრამ მაინც რაღაცნაირად აი ისეთი მოხუცი ადამიანის მინდა, რომელიც იყო ცოტა ის სამაგალითოსავით რა, რომ აი იჯდა განმარტებით რაღაცაზე მუშაობდა, თუ არ წერდა საუბარშიც ყოველთვის რაღაცნაირად აი საქმიანი ეს მოტივი სდევდა მის საუბარსაც. და ასევე ეს მთავარი დავუშვათ კიდევ დამოკიდებულება მინდა ვთქვა ერთი ის, რომ მან საკუთარი თავის ფასი ძალიან კარგად იცოდა და ეს არის ძალიან იშვიათი ადამიანებში. და ამას მე პირადად განსაკუთრებულად ვაფასებ, იმიტომ რომ ყოველთვის საჭიროა, რომ ადამიანებმა რომელთაც ამხელა რანგი აქვთ და ამხელა ღვაწლი აქვთ, აქ აღნიშნეთ თქვენ მოსწავლემ აღნიშნა, რომ აი იშვიათად არისო, რომ მშობლიურ კუთხესთან ისტორიკოს ამხელა კავშირი ჰქონდესო სიცოცხლის ბოლომდეო და ეს მართლაც ასე იყო და მე ჩემი მხრიდანაც აი მოკრძალებულად ვისურვებდი, რომ აუცილებლად მეტად იყოს ჩვენი მხრიდან დაფასებული ბატონი იური, მისი ნაშრომები ცალკე და თვითონ მისი რანგიც და ის სიყვარული, რაც ჰქონდა ჩოხატაურის მიმართ და ზოგადად ისტორიის მიმართ. დიდი მადლობა. მოგესალმებით. არ ვაპირებდი სიტყვის თქმას, მაგრამ გადავწყვიტე შემდეგ გამომდინარე იქედან, რომ პატარა ბავშვი ვიყავი, მე ვცხოვრობ, მე ვარ ავთანდილ ბერიშვილი, ბოდიში გაგეცნოთ და წერალი არა ვარ, მაგრამ რამოდენიმე წიგნი მაქვს გამოცემული. პატარა ბავშვი ვიყავი და ჩემს მეზობლად ცხოვრობდა ბატონი მაკარ თავდუმაძე, რომელიც ოზურგეთის მუზეუმის დირექტორიც იყო, მოადგილე იყო ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, უგანათლებულესი პიროვნება. და შევამჩნიე იქ, ახლა ბავშვი რო ვიყავი და ვთამაშობდით იქ უბანში, მაგარისა ღამეს ათევდა ბატონი იური სიხარულიძე ყოფილა თუმე, მე მაშინ არც ვიცოდი. გამხდარი პიროვნება ესეთი. მიდიოდნენ დილით, მოდიოდნენ ღამე. ეს გრძელდებოდა თვეების განმავლობაში. შემდეგ ავიგე, რომ იკვლევდნენ როგორ გითხრათ, აი კუნჭული არ დაუტოვებია. აი ნამცეციო იყვნენ არ დაუტოვებია პიროვნებას რა. ყველაფერი აღრიცხული ჰქონდათ მთელი ოზურგეთის მასშტაბით. ყველა სოფელი, ყველა საყანე რომ საყანეა, ისიც კი აღწერილია განსაკუთრებას რა კაცი. გახდა ხანი და გამოხდა ხანი ბატონი მაკარი გარდაიცვალა და აი მაშინ გავიგე მე რომ წამოვიზარდე ინსტიტუტი და ვამთავრე და ისა და ისა, თურმე ვინ ყოფილა მაკარისთან ერთად. იმიტომ რომ წყაროებში მერე ვნახულობდი, რომ ესე იგი თურმე ეხლა რა მინდა ვთქვა. გახდა პასპერები, ანუ ის უბანი, რომელიც სადაც მე გავიზარდე და აჯისა და ბჟუჟის სასართავთან მდებარეობს, სოფელ მაკვანცი არის ამის შემდეგ. ძალიან ორიგინალური მდებარეობა აქვს და მოვიკვლიე რაღაცა მერე გამახსენდა და ბატონი იური ცოცხალი იყო. და ნუ გზა რაცათი ამ შემთხვევაში რომ ხო არ შეიძლება რომ დაუკავშირდე მე იქამდეც ვიღაცას დასჭირდა რაღაც გვარებთან დაკავშირებით და ბატონი ნუგზარის მე ვაკითხე და იმან მოგცა და იქ სახლში ისე, მაგრამ ეხლა უთხარი რომ მოგვე ასაკშია და ხო არ აი ამას ვაპირებ, იცოდა ნუგზარი ყველაფერი ჩავიდა და უთხო რატო არ ჩამოვიდა თვითონ ვერ იყო რა ისე და ამიტომ მოვერიდე და რა გითხრათ, იცი მისი ხელი დამიწერა რა წყაროები და გამოატანა ნუგზარს და ჩავიხედე და რა ვიცი დავწერე ასეთი ისა და ძალიან ასიამოვნებით დავრჩი, როდესაც გავიგე რომ თქვენ აი ამ ღონისძიებას ატარებდით და ბატონ თემურთან ერთად ვიყავით, ერთად გადმოვრეკეთ თქვენ დადირეკეთ მაშინ და სურვილი გამოთქვი რომ გამოსულიყავი და ძალიან კმაყოფილი ვარ, დიდი მადლობა თქვენ. დიდი კაცი იყო ეს. აი ამ თვალსაზრისით, როგორც ისტორიკო, როგორც ეთნოგრაფი, როგორც აი ეს ალბათ პიროვნება, არ ვიცი, არის კიდევ გვარი ეხლა ნერვიულობ და არ მახსოვს, არის ერთი პიროვნება და იური, აი ეს ორი კაცია საქართველოში. ამაზე დიდი ხალხი არ არსებობს. და როგორ უნდა და რას ქვია დაიკარგოს კარგია კაცო დაეხედა რომ არ იკარგება და დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. მინდა გთხოვთ რომ გვაქვს იურის ავტორობით გამოცემული წიგნები, რომელიც ალაგია და ღონისძიების დასრულების შემდეგ აღიღეთ, არ არის პირიქით გამოხარდება საჩუქრად წაიგოთ. ბავშვებს მომზადებული აქვთ დაღლჟამიერი და დასასრულს გთხოვთ დაღლჟამიერი დავასრულოთ დღევანდელ. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, ყურადღებისთვის. სამი გულით მინდა რომ გამო.